ისევ განათლების საკითხებზე. Მოგესალმებით, მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. Დღეს სტუდიაში მოვიწევთ საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრის დირექტორი ბატონი მათე ტაკიძე და საუბარს ვაპირებთ იმ სიახლეებისა და პროექტების შესახებ, რაც ბოლო ხანებში ამ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ხორციელდება. Თუ კი დაგაინტერესებთ, მეგობრებო, ჩვენი საუბარი, შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრებზე 240-91-92 ან 240-92-92 და დაგვისვათ კითხვები ან გაგვიზიარო თქვენი მოსაზრებები. ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის სიკარგე ცოდნისა და სწავლა განათლებისა. ჩვენ იგი მოგწონს, როგორც იმის თანამორთულობა, იმის თანასამკაული, ურომლისოდაც ადამიანს შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დალიოს. იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძე. მოგესალმებით ბატონო მათე, პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზანებისთვის და თქვენ ადრეც მოგწოდოთ ჩვენი სტუმარი. თუმცა დღეს საშუალება გვაქვს უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თქვენი კოლეჯის და მისი საქმიანობის შესახებ ჩვენს. Ზო მოგესალმებით გალბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გამორჩეულად ყურადღებას უთმობთ პროფესიული განათლების განვითარებას, პროცესებს, რომელიც ვითარდება საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ საქართველოში 90-იან წლებიდან პრაქტიკულად ეს მიმართულება, რომელიც პროფესიული განათლება ქვია, პრაქტიკულად იყო იგნორირებული, იყო სერიოზული ჩავარდნები, რამაც ძალიან სერიოზული პრობლემები გამოიწვია და როდესაც დაიწყო პროფესიული განათლების მიმართულებით გარკვეული დაინტერესება, როდესაც ქვეყნის ეკონომიკური განვითარება დაიწყო, როცა კერძო სექტორი მომძლავრდა და კერძო სექტორში დაიწყო მოთხოვნილება მაღალი დონის პროფესიონალებზე, აღმოჩნდა, რომ ქვეყანა ამისთვის მოუმზადებელი გახლდათ. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ ძალიან მცირე პრეისტორია, რომელიც მოუკვევინა, ანუ რა ხდებოდა წინა პერიოდში საქართველოში, თუმცა დღეს აბსოლუტურად შეიცვალა ეს მიდგომები და მდგომარეობები. მინდა თქვა, რომ სახელმწიფო საკმაოდ სერიოზულ ინტერესს უთმობს უკვე პროფესიული განათლების განვითარებას, განათლების და მეცნიერების სამინისტრო, ხარისხის განათლების განვითარების ეროვნული ცენტრი, პროფესიული განათლების დეპარტამენტი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, საერთაშორისო დონორებთან, ექსპერტებთან ერთობლივად მუშაობს, როგორც ქართველი ექსპერტები, ასევე უცხოელი ექსპერტები, რათა მოხდეს შესაბამის სტანდარტების დანერგვა, ახალი სტანდარტების შემუშავება, მოდულარულ სწავლებაზე გადასვლა, დუალური განათლების განვითარების პოპულარიზაცია ქვეყანაში, რაც საბოლოო ჯამში ხელს უწყობს იმას, რომ ქვეყანაში პროფესიული განათლების განვითარება შეუფერხებლად მიმდინარეობდეს. და მე მინდა ვთქვა, რომ დღეისთვის ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ კეთდება, ძალიან საინტერესო მიმდინარეობს პროცესები და დამოკიდებულებაც იცვლება. აბსოლუტურად მინდა ვთქვა, რომ დამოკიდებულება იცვლება. თუ ადრე არ იყო გარკვეულწილად ეს პრესტიჟული, დღეს მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ სერიოზული მოთხოვნილება გახლავთ პროფესიული განათლების განვითარებაზე და ამის ძირითადი მიზეზი გახლავთ ის, რომ საკმაოდ მოკლე ვადაში ადამიანები ღებულობენ შესაბამის განათლებას, რათა შემდგომ ძალიან წარმატებით გაიკეთონ კარიერა. მე ვფიქრობ, რომ იმ ეკონომიკურ და სოციალურ მდგომარეობაში, როდესაც ქვეყანაში არის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა უმუშევრობა, ბუნებრივია, არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებს მიცე საშუალება, მათ მიიღონ განათლება და შესაბამისად შემდგომ გაიარონ სტაჟირება სხვადასხვა წარმატებულ კომპანიებში და დასაქმდნენ. თუმცა ამისთვის არსებობს წინაპირობები, ბუნებრივია, ამას სჭირდება უპირველესად ადამიანური ინტელექტი, ადამიანური რესურსები, ამას სჭირდება მაღალი დონის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ამას სჭირდება შესაბამისად მაღალი დონის დამუშავებული სტანდარტები, სილაბუსები, ამას სჭირდება შესაბამისი ლიტერატურა და ბიბლიოთეკა, საერთაშორისო საბიბლიოთეკო ქსელი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, რაც ჯამში ქმნის შემდგომ წარმატების საწინდას. ჩვენ შეიძლება, როდესაც ვსაუბრობთ, ეს არის ძალიან მარტივი, როდესაც ვსაუბრობთ, მაგრამ მინდა უთხრა მოსახლეობას და მსმენელს, ეს არის ძალიან შრომატევადი საქმიანობა, იმიტომ რომ ეტაპობრივი პროცესი, შეუფერხებელი პროცესი, შეუქცევადი პროცესი, ამაში ყოველდღიური ჩართულობა გახლავთ, როგორც კოლეჯებში კონკრეტულ, თუნდაც კოლეჯ სპექტრში, ესე სხვადასხვა კოლეჯებში და ბუნებრივია კოლეჯები თანამშრომლობენ საერთაშორისო დონორებთან, თანამშრომლობენ ექსპერტებთან, განათლების და მეცნიერების სამინისტროს, შესაბამის დეპარტამენტთან, ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრთან და ეს იმდენად შრომატევადი პროცესი
ისეო პრაქტიკულად ყოველდღიურ საქმიანობაში გარკვეული ჯგუფები ღებულობენ მონაწილეობას სხვადასხვა მიმართულების პროცესების ჩამოყალიბებაში, ახალი რეფორმების ძიებაში, ინოვაციებისა და ინოვაციების შექმნაში და ასე შემდეგ. ეს არის, რა თქმა უნდა, ზოგადად და არსი ვთქვათ აემ ერთობლივის საქმიანობისა, თუმცა მე მინდა მაინც კოლეჯზე გავმახვილოთ ეს ყურადღება. კი ბატონო, მე კონკრეტულად ხეს კოლეჯზე და აი საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენო, ჩვენ ადრე როგორც თვითავიდან მოკლედ ჰქონდა საშუალება რომ გესაუბრათ. მე შემიძლია კოლეჯის ირგვლივ ესაუბრო. მიმართულებები, სპეციალობები, განვითარება მისი ეტაპობრივი, როგორც თქვენ ახსენეთ, დასაქმება რა თქმარია, ამისთვის ხელშეწყობა. ჩვენ საკმაოდ მეორე მიმართულება გაგვაჩინა, მე მინდა უთხრა ჩვენ სპენდელს, ჩვენი მიმართულებები გახლავთ. ანუ როგორც ტექნოლოგია და ინჟინერია, ესევე მეცნიერება, საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ხელოვნება, ბიზნეს ადმინისტრირება. ეს გახლავთ დაწყებული ელექტროსისტემებიდან, არის ელექტრონული და ციფრული ხელსაწყოების დიაგნოსტიკოსი, კალათოზი, მეფილე მომპირკეთებელი, მებათქაშე, მღებავი, სეინკალ სანტექნიკოსი, დაბაშირ მოყავოს სპეციალისტი, საავტომობილო გზებისა და აეროდრომების შენებელი ტექნიკოსი, ვენტილაცია კონდიცირებების სისტემების სავალი ნაწილი, ძრავის შემკეთება, ავტომობილის ზეინკალი, მძიმე სამშენებლო ტექნიკის ოპერატორი, დურგალი, შემდუღებელი, სასურსათო და პროდუქტების ეკოლოგიური კონტროლის მენეჯერი, გარემოს დაცვის მენეჯერი, კომპიუტერული ქსელებისა და სისტემების ტექნიკოსი, ინტერნეტ ტექნოლოგი, ვებ სპეციალისტი, ესევე ტოპოგრაფია, ესევე ხისმხატრული დამუშავება, ძირწავი, რომელიც შედის არქიტექტურული დეტალების დამზადება, ბუღალტერია, ოფისის მენეჯერი და ბუნებრივია გარდა ამისა არის ესე ვთქვათ მოკლევადიანი კურსები, რომელიც აძლევს საშუალებას ძალიან ბევრ სპეციალისტს, რომელსაც არ გააჩნია სერტიფიკატი და უნდა რომ თავისი ცოდნის სერტიფიცირება მოახდინოს, ბუნებრივია დადასტურება, ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალება სათა მოვიდეს და ეს დაშვებულია ბუნებრივია, იმიტომ რომ მოკლევადიანი კურსები ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უთანხმდებით შესაბამის კომპანიას, იმ სილაბუსებზე, რომელიც უნდათ რომ თავისმა თანამშრომელმა გაეროს და მიიღოს ისუნარები, რომელიც კომპანიის საჭიროება და შესაბამისად ამ შეთანხმების შემდგომ ვიწყებ ჩვენ გადამზადება, შემდეგ ხდება სერტიფიცირება, ბუნებრივია გარკვეული ტესტირებების შემდგომ და უკვე ადამიანს აქვს დადასტურებული ცნობა, რომ ის არის დავშა და ამათ კონკრეტული სპეციალისტი. ორი რამდენიმე ძალიან საჭირო, თქვენ როგორც ვიცი, შიდა კვლევებსაც ატარებთ, ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ. აი რა სახის კვლევებია და აი რა იკვეთება, თქო და გარდა ამისა რამდენიმე აი თქვენს პროფესიაზე ვისაუბროთ. რაც დღეს ადრე ეს არის ძალიან მე მინდა გითხრათ ალბათონო რომ კლავების გარეშე წარმოუდგენელია გარკვეული აი როგორ ახერხებთ თქვენი რესურსები ჩვენ ამას ვახერხებთ იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არის ბუნებრივია იმიტომ რომ თუ გინდა რომ ხარს მიაღწიო ბუნებრივია ამაზე უნდა იმუშაო ჩვენ ვაკეთებთ შიდა კლავებს ანუ ჩვენ კოს დაახლოებით ამ წუთისთვის 600 სტუდენტი თუმცა არის ჩვენი რაოდენობა შეგვიძლია 1200-მდეც მივიღოთ ერთდროულად ამის ბაზა და ლაბორატორიები და მატერიალური ტექნიკური ბაზა ამის საშუალებას გვაძლევს წარმოიდგინეთ რო თქვენ ყველა სტუდენტთან მიმდინაროს პირადი ინტერვიუები, მიმდინაროს კითხვარებით, ესევე ჩვენ თანამშრომლებთან, შობლებთან და ვატარებთ შობლების პირადი ინტერვიუებსა და ესევე გამოკითხვებს და ყველა ჩვენს პარტნიორთან, ანუ ბიზნესთან ვაწარმოებ ძალიან სერიოზულ ურთიერთობას. მინდა რომ სერიოზული დაწყებული ალბათ კომპანიები, შემოსულის კომპანიები, როგორც არის დაწყებული რუსთავმეტალიდან, ელიტა ბურჯი, კნაუფი, ჰაიდელბერგი, ჰაიდელბერგ ცემენტი, კაპაროლი, თბილისის წყალი, საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელსაც მილიარდიანი ბიუჯეტია ყოველწლიურად საგზაო სხვადასხვა ინფრასტრუქტურული მშენებლობის განვითარებისთვის და ჩვენი ძალიან ახლო პარტნიორია თბილისის მერია, რომელთანაც აქტიურად თანამშრომლობთ და ბუნებრივია ჩვენ ახლა დავიწყეთ კიდევ ერთი ძალიან დიდი პროექტი, რომელიც არის ძალიან სერიოზული, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა ქართული პროფესიული განათლების სისტემაში და შეიძლება ითქვას არა მარტო პროფესიული განათლების სისტემაში, ჩვენ თანამშრომლობთ კომპანია GeoTour-თან, რომელთანაც ერთად ამ მუშაობის შედეგად ჩამოყალიბდა ახალი პროექტი, რომელსაც ევრომასტერი ჰქვია. ევრომასტერის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ ახალი ლაბორატორიების შექმნა, როგორც თეორიული ლაბორატორიის, ესევე საწარმოო პრაქტიკული ლაბორატორიის შექმნა და მინდა ვთქვა და უთხრა ჩვენ მსმენელს, რომ ამ ინვესტიციის ზღვარმა მიიღწია, რაოდენობა მიიღწია მილიონ ევროს. რა იგულისხმება ყოველი ამაში? მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაინტერესებულ სპენდელს შეუძლია რომ დაეუფლოს თქვენ და პროფესიას და რაღაც მონაწილეობა ამაში. აბსოლუტურად ყველაზე ექნება საშუალება ჩვენთან ამ პროექტში. და რა იგულისხმება კონკრეტულად? ეს არის
მიწისქვეშა კომუნიკაციები, თქვენ მოგეხსენებათ, რომ მიწისქვეშა კომუნიკაციებში საკმაოდ სერიოზული პრობლემები გახლავთ და ეს ჭირდება ნებისმიერ მუნიციპალიტეტს დაწყებული თბილისიდან, ნებისმიერ დაბას მუნიციპალიტეტს ქალაქ საქართველოში. ჩვენ გვაქვს ახალი ტექნოლოგიები, ისეთი როგორც არის ჰიტაჩი, რიკო, როტენბერგერი, უგეტამი და ასე შემდგომ. ეს არის უმსხვილესი და უძლიერესი კომპანიები მსოფლიოში, ევროკავშირის ქვეყნებში და არა მარტო ევროკავშირის დასავლეთში, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, იგივე იაპონიაში და ასე შემდგომ. ჩვენ ჯეუტურანთან ერთად ევრომასტერის პროექტის ფარგლებში დავიწყეთ პირველი ეტაპი. ეს არის თეორიული ლაბორატორიის მოწყობა, რომელიც აღჭურველი აბსოლუტურად თანამედროვე ინტელექტუალური პროექტორებით, გახმოვანებისა და განათების თანამედროვე სისტემებით, სადაც ჩვენ საშუალება გვაქვს, როგორც აუდიო ვიდეო სისტემის სალექციო საათები მოვასმენებთ მსმენელს. გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირი ჩართვები გავაკეთოთ ნებისმიერი ქვეყნიდან და გარდა ამისა გვაქვს საშუალება ნებისმიერი ტიპის ლექცია, რომელიც ჩვენთან ჩატარდება, ავტომატურ რეჟიმში ჩაიწეროს და უკვე გვექნება მოწვეული ექსპერტების მიერ ჩატარებული სალექციო საათები, რომელიც მუდმივად შეუძლია ნახოს ჩვენმა მსმენელმა, ჩვენმა სტუდენტებმა. გარდა ამისა, ჩვენ უკვე დავიწყეთ საწარმო ლაბორატორიის შექმნა, სადაც განვათავსეთ პოლიეთილენის პირაპირა შედუღების 620-იანი და 1000 მმ-იანი შედუღების თანამედროვე აპარატები, სადაც რომელზედაც სწავლება დაიწყება. და გარდა ამისა, ჩვენ ჩამოვიტანთ ისეთი აპარატურები, როგორიც არის ალფა, ომეგა და სხვადასხვა ტიპის. ეს სპეციალობას არ დაეუფლებიან, ზუსტად ამაზე ვისაუბრებ, თუმცა მსმენელი ყავს ბარნამატი, ჩავთოთ ეთერში, თუ შეიძლება ორსას მენი გაიკეთეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩვენო ნინო, წელს არ შეხმიანები ვარ, რაღაც. გამარჯობა ქალბატონელა და. კარგი წელი ყოფილიყოს. დიდი მადლობა თქვენს ყოველდღიურ საუკეთესოს გისურვებთ. თქვენი სტუმარ მასპინძლიანა და თქვენ აკადემიური მსმენელები რო გყავთ. თქვენ ხოთი ხართ აკადემიკოსიო, რომ იყვია აკადემიური სივრცის დედოფალი ხართ ნამდვილად. დიდი მადლობა. ნინო, მე რა შეესაბამება, ხო ცოტა გვიან ჩაგერთეთ, ეთქობა ძალიან პროფესიულ მასაკებს განათლებაზე. ერთ-ერთი კოლეჯი გახლავთ, საზოგადოებრივი კოლეჯი სპექტრი, რომელსაც აი მართლაც ძალიან საინტერესო პროგრამები აქვს და დასაქმება, რაც თავარია, მას უწყობენ ხელს. დიახ. ისმინდით, ეხლა და ძალიან მომეწონდა, რისი კითხვა მინდოდა, იცით, ეხლა ეს ყველაფერი კარგია, გარემო ყველაფერი, ეს პროფესიები, მაგრამ თუ არის ასეთი პროფესია კი არა, კულტურა რა, ადამიანის მოულის, ეზოს მოულის, დიასახლის ისა, ერთი სიტყვით, გარემოს მოულის და ურთიერთობის მოულის, იმას თუ ასწავლიან ხელოვნებას, აი ავადმყოფის მოულის, ბავშვის მოულის, ოჯახის მოულის, სამზარეულოს კულტურა, სასადილოს კულტურა. აი რამდენად ეს პროფილი ითვალისწინებს ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ ერთ-ერთი კოლეჯის ხელმძღვანელი ყავდა სტუმრად რეგიონიდან, ახლა ზუსტად ვერ ვიხსენებ, მე გვი სვანეთიდან. თბილისშიც არსებობს, მე მეტი ქალბატონი. და იქ ნამდვილად არის ესეთი სახის პროფესია. მე შემიძლია უთხრა ქალბატონს თბილისში. დიდი მადლობა ზარისთვის. დიდი რა თქმა უნდა, მადლობა ზარისთვის და არსებობს რამდენიმე მმართველობის კოლეჯი, როგორც თბილისში, ისევე რეგიონებში, სადაც ისწავლება სამზარეულო საქმე. გარდა ამისა, იგივე მომლელი, მედ და ასე შემდგომ, ეს თბილისში არსებობს ესეთი ტიპის კოლეჯები, რომლებიც საკმაოდ წარმატებით მუშაობენ და ფიქრობ, რომ ნებისმიერ სურვილს, რომელსაც უნდა დაეუფლოს, როგორც სამზარეულოს ნებისმიერი ასაკი, სა გასაკი შეზღუდვა არ აქვს. და მიიღება როგორ არის მანდ? მიიღება ეხლავე, ეხლავე მინდა ქალბატონი ნოგიცაკო. თქვა, ეხლა ჩვენ ვიცით, რომ რეგისტრაცია უნდა დაიწყოს თებერვლიდან და თქვა პროფესიულ სტუდენტებს იიღებთ, მაგრამ აი ის ხალხი, ვისაც თქვა არა აქვს იმისი იმედი, რომ აი ამ ტესტირებას გაივლის, როგორ შეუძლიათ მას? შეუძლია, ეს არის მოკლევადიანი კურსი, ნებისმიერ ადამიანს ყოველგვარი ტესტირების გარეშე შეიძლება მას საშუალება, ბუნებრივია მათ გაიარონ და მოემზადონ კონკრეტულ სპეციალობას. და ფასიანია თუ არა? ამ შემთხვევაში ფასიანია, მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძვირი არ არის, თუმცა მე მინდა უთხრა მსმენელს, ყველა პროფესია, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ, როგორც კოლეჯ სპექტრში არსებობს და რომელიც ქალბატონმა დაასახელა, ყველა ეს მიმართულება არის დაფინანსებული და ფინანსირდება სახელმწიფოს მხრიდან. მაგრამ უნდა გაიაროს აუცილებლად ეს ტესტირება არის ძალიან მარტივი, ამას ატარებს გამოცდების ეროვნული ცენტრი, საქართველოს გამოცდების ეროვნული ცენტრი და მინდა უთხრა მსმენელს, რომ ეს არის საშუალო კლასის პროგრამა, სადაც უნარებზია მხოლოდ საუბარი. ეს უნარები უჭერთ ყველაზე მეტად, ვაი
საუბარი. ასაკოვან ადამიანებს. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ასაკოვანი ძალიან ბევრი ყო ჩვენ და მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მონდომებულები არიან და ეს არიან ადამიანები, რომლებიც არც ერთ სალექციო საათს არ გააცდენენ და შესაბამისად იტყობენ მაქსიმალურად ბევრს, ათა მიიღონ ის ზონა, რისთვისაც მოვიდნენ ისინი კოლეჯში. ესე რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის და მინდა მსმენელს ვთქვა, რომ ჩვენ უკვე გამოვაცხადებთ მიიღება რეგისტრაცია თებერვლიდან შეგვიძლია მოგმართონ კოლეჯში, შესაბამისად მოიტანონ ანუ ის საბუთები, რომელიც საჭიროა შესაბამისი რეგისტრაციისთვის და შეარჩიე სასურველი პროფესია. ხო, აი მაშინ პროფესიები თქვენ კი დაასახელეთ თქვათ, მაგრამ აი ძირითადად ასაკოვანი ხალხი რომელ პროფესიას ირჩევს ხოლმე? რა თქვა, შეგვიძლია ამაზე საუბარი? მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ხშირად ხდება დღეს, ეს არის ძალიან კარგი კულტურა, როცა ადამიანები გარკვეული პერიოდის გავლის შემდგომ იწყებენ გარკვეული პროფესიების ცვლილებებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება სწავლა სიცოცხლის ბოლომდე, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს რაღაც გარკვეული პროფესია, თუმცა ან კომპანია დაიხუროს, ან დაუშვა საჯარო სამსახურიდან, მას მოუწვიოს რაღაც გარკვეული მიზეზების გამო წამოსვლა, ამიტომ შეუძლია მონათესავე მიმართულებით რაღაც გარკვეული ტიპის პროფესია შეიძინოს და ჩვენთან ამ მიმართულებით მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა, როგორც არის ბუღალტერია, ანუ ბიზნეს ადმინისტრების მიმართულებით, არის ძალიან დიდი მოთხოვნა სურსათის უნებლობის მიმართულებით. სურსათის უნებლობა. დიახ, განსაკუთრებით მინდა ვთქვა, რომ სურსათის უნებლობა ეს არის უნივერსალური და სტრატეგიული მნიშვნელობის მიმართულება ქვეყანაში, იმიტომ რომ როდესაც ახლა ევროპასთან ჩვენ ასოცირების ხელშეკრება გააფორმე და ერთ-ერთი უნივერსალური ვალდებულება ქვეყანას გააჩნია უსაფრთხოების მიმართულებით. ეს არის ალკოჰოლური და არალკოჰოლური სასმელები, ეს არის ხორცისა და არა ანუ რძის პროდუქტები და ამათი უსაფრთხოება. შესაბამისად მინდა ვთქვა, რომ ქალბატონებს აქვს ძალიან დიდი საშუალება ჩვენთან მოვიდნენ და განათლება მიიღონ და მოთხოვნილება არის ძალიან დიდი, მინდა გითხრათ ქალბატონინო, როგორც გარემოს დაცვაზე, ესევე სურსათუსაფრთხოების მიმართულებაზე. ჩვენ გვაქვს აქ მეოთხე, მეხუთე საფეხური და შეიძლება ადამიანმა ამ სეგმენტში მიიღოს აბსოლუტური განათლება. ანუ რაც კი ჭირდება მას მაღალი დონის ლაბორატორიაში, ან დაუშვათ ისეთ კომპანიებში, რომლებიც არიან ლუცხახარჯი კომპანიები, ან შოკოლადის ან ტკბილეულის წარმოებელი კომპანიები, ან სურსათის წარმოებელი კომპანიები, შესაბამისად. რა თქმა უნდა, ჩვენ გავდივართ სრულ საწარმოო პრაქტიკა სოფლის მეურნეობის სამინისტროს საქართველოს გააჩნია უთანამედროვესი ლაბორატორია მიმართულებით და ჩვენ გვაქვს მათთან მემორანდუმი, შესაბამისად ჩვენები გადიან ამ ლაბორატორიაში სრულ სტაჟირებას და გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენები ძალიან ხშირად გადიან სხვადასხვა კერძო კომპანიებში, იგივე დაუშვათ ნატახტარი და ზედაზენი და ასე შემდეგ, რომლებსაც გააჩნიათ ანალოგიურად თანამედროვე ტიპის ლაბორატორიები. ჩვენ სტუდენტებთან აქვს საშუალება ძალიან ხშირად მივიდნენ ამ ლაბორატორიებში და მიიღონ ის ცოდნა და უნარები, რომელიც აუცილებელია შემდგომ მათი დასაქმებისთვის. ესე რომ ამ შენებლებს ვთქვათ, აი როგორ არის? შენებლებზე მე მინდა ვთქვა, რომ აი ამის არც თუ ისე დიდი ხნის უკან თბილისში მოხდა ერთ-ერთი შენობის ჩამონგრევა, ამაზე ძალიან დიდი ამბავი ხდება. აქ არის უამრავ სამწუხარო ხაროთ სხვადასხვა პრინციპის დარღვევები. ეს არის უსაფრთხოება, ანუ ძალიან ხშირად სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ რომელიღაც გარკვეული ტიპის ობიექტებზე, მათ იციან შეიძლება პრაქტიკაში რაღაც გარკვეული ტიპის ქმედებები და უნარები, მაგრამ მათ არ იციან ძირეული. ეს არის უსაფრთხოების სისტემები, რომელსაც ჩვენ ვასწავლებთ გარდა იმისა, რომ სხვა უნარებს იძენენ. ამიტომ, როდესაც ამდენი არასპეციალისტი არის დასაქმებული, რომლებსაც არა აქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია მიღებული, ბუნებრივია ძალიან ხშირად არის შემთხვევები. ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ეს ინფორმაციები, როდესაც არასწორი დაგეგმარების, არასწორი სამუშაო რეჟიმის გამო, შესრულების გამო ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ როგორც იღუპება სამწუხაროდ და ეს არის ძალიან ცუდი და ტრაგიკული შემთხვევა. ღებულობენ ტრავმებს. უნდა წარედგინოთ ასეთი თქვა მოთხოვნა, რომ მათ მოითხოვონ კვალიფიცირებული მუშები. თვითონ შენებლებიც დღეს არის დღეს მინდა თქვა, რომ იაფი მუშახელი და მათ არანაირი კვალიფიკაცია არ აქვს. თუმცა მინდა თქვა, რომ დღეს კომპანიების მიმართულებით აბსოლუტურად სხვა შეხედულებები არსებობს, აბსოლუტურად ცივილური მიდგომები არსებობს. კომპანიები ჩვენთან თანამშრომლობენ აქტიურად, მათ უკვე ჭირდებათ პროფესიონალები. უნებრივია, იმიტომ რომ ქუჩიდან ნაყვანას ჯობია, რომ ანუ ცოტიდან ჩამოყვანას მიიღოს სერტიფიცირებული სპეციალისტი. ამიტომ ხშირად ჩვენ კომპანიები გვაძლევენ დაკვეთებს, ჩვენ მათ ვაკეთებთ გადამზადებას მათი სპეციალისტებით და მე გეტყვით, რომ შედეგი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ხშირად
გესმით რომ უცხოი და რატო ჩამოყოთ სპეციალისტები ჩამოყავთ იმის გამო რომ ანალოგიური სპეციალისტები ჩვენ არ ყავდა ხო დღეს უკვე მიდგომები შეიცვალა გაცილებით ნაკლები უჯდება კომპანიას თუნდაც მატერიალურ თვალსაზრისით ადგილობრივების გადამზადება ამაში ფულის დახარჯვა და მათში ინვესტიციის ჩადება ვიდრე ჩამოყვანა უცხოი და იმიტომ რომ მათ გარდა იმისა რომ ძალიან მაღალ ანაზავრებას ითხოვენ ჭირდებათ საცხოვრებელი პირობები სასტუმრო ყება ტრანსპორტირება და ასე შემდგომ რაც გაცილებით ძვირიჭდება ამ შემთხვევაში კომპანიებთან ჩვენ კი ბატონო ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ თქვენ საკეთებთ ამ საქმეს ჩვენ თავაზობთ ძალიან პროგრამის კომპანიებს ჩვენ თავაზობთ რომ ჩვენ ვართ მზად ინტელექტუალური შრომა ჩავდოთ და ამაში ჩვენ ამაში არაფერს არ ვითხოვთ გარდა იმისა რომ დავუშვათ დაუფინანსონ მხოლოდ პედაგოგის ანაზღაურება შესაბამისად იმ ადამიანებს რომლებიც ჩვენთან გადასამზადებლად და ჩვენ ვაძლევთ იმის გარანტიას ბუნებრივია რომ ისინი მიიღებენ მაღალი დონის და მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტებს იმიტომ რომ ჩვენ ამის მატერიალურ ტექნიკური ბაზა გაგვაჩნია საკმაოდ მაღალი შენობლობის სპეციალობებია შენობლობის არის ალბათ მე დაგეთვალოთ ყველა სპეციალობა თუ რაიმე შენებელს ჭირდება შედუღებლიდან დაწყებული ელექტრიკოსით დამთავრებული არის აბსოლუტურად ყველა სპეციალობა და მე მინდა მადლობა გადავხრო თქვენი ეთერის საშუალებით ესევე კომპანიებს კაპაროლს, კნაუფს, ჰაიდელბერგ-ზემენს და ამ სამ გერმანულ კომპანიას, რომლებმაც საკმაოდ სერიოზული ინვესტირება ჩადეს, გარდა იმისა, რომ ჩვენ გაგვიკეთეს ახალი ლაბორატორიები, ჩვენ მოგვიმზადეს სპეციალისტები, ჩვენ უკრაინაში გავუშვით გამოდენიმე ჩვენი პედაგოგი და გარდა ამისა გერმანელი სპეციალისტები მთელი ზამთრის განმავლობაში მუშაობდნენ ჩვენთან, რათა შესაბამისად გადაემზადებინათ სწორად მე უნდა ვუთხრამ, სწრაფად ვითარდება ეს ყველაფერი და ფეთქებად სწრაფად ვითარდება სამშენებლო სეგმენტი ევროპაში, რომ გამერწმუნეთ თუ ჩვენ ნამა შამოურჩებით ბუნებრივია ვერასოდეს ვერ გაუთანაბრდებით ევროკავშირის ქვეყნებს და სანამ საუბარს განვაგრძობთ მე მინდა რადიოსმელებს ჩვენ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები შევახსენო 240-91-92 ან 240-92-92 საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრის დირექტორი ბატონი მათე ტაკიძე გახლავთ მეგობრებო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს უცოდნელად უსწავლელად კაცი ერთნაბიჯსაც ვერ გადადგამს ცხოვრების მოედანზე უმარცხოთ და უძნელად ილია ჭავჭავაძე რომ დაბეთეთ შევადო. დიახ. დიახ. ეს ამენდა ალბათ უნდა მე უთხრამ სმენელს ჩვენ დავიწყეთ ახლა იცით რომ ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური კუთხით პირობები შეექმნა სტუდენტებს რომლებსაც არ აქვთ შესაბამისად სოციალური გარემო კარგი. ამიტომ ჩვენ სახელმწიფოს დახმარებით განათლების და მეცნიერების სამინისტროს დახმარებით დავიწყეთ პირველი ეტაპი საერთო საცხოვრებლის რეაბილიტაციისა რაც მოგვცემს საშუალებას მინიმუმ 50 სტუდენტი მივიღოთ სადღაც საშემოდგომოდ უკვე რაც არის მნიშვნელოვანი სიმიტო. ეს ბუნებრივია თქვენ რეგიონები და ყავთ ალბათ სტუდენტები. ძალიან ბევრი რეგიონი და ძალიან ბევრი ჩამოდის. უბრალოდ ჩვენ გვიდამთ კომფორტი შეეუფლათ, გქონდათ საცხოვრებელი პირობები, რათა აღარ იფიქრონ სოციალური გარემო. ეს იქნება უფასო საცხოვრებელი. ეს იქნება უფასო საერთო საცხოვრებელი და გარდა ამისა მინდა გითხრათ ჩვენ 50 ცოტა მეგონია. არა, პირველი ეტაპის ვისმენთ ხო მინიმუმ 50, მინიმუმ 50. ჩვენ ესევე ვაკეთებთ ტრენინგ ცენტრს 100 ადამიანს, სადაც შეიძლება საერთაშორისო კონფერენციებისა და სხვადასხვა ტიპის ტრენინგების ჩატარება ვაკეთებთ სასტუმროს და რატო გვინდა რომ ექსპერტები მუდმივად იყვნენ ჩვენთან. ეს იქნება ბალტიის ფონდის ქვეყნები, იქნება გერმანია, ეს იქნება უკრაინა, ვისთანაც ჩვენ ძალიან ახლო ურთიერთობები გვაქვს, რათა ჩვენს პედაგოგებს და ჩვენს სტუდენტებს ჰქონდეთ მუდმივად საშუალება გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლებას. აი ბატონო მათე, დაუბრუნდეთ მაშინ ცოტა გარდავინაცვლოთ წარსულში. აი სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა, თქვენ ალბათ მაინც გიჭირდათ მოძიება, ხო? თქვა დაინტერესებული კომპანიებზე, როგორ მოხდა ეს? პირველი ნაბიჯები რო გავიხსენოთ, ხა თქვენ რასაც გვიამბობთ მართლა? მე მოგიყვებით ერთ ძალიან საინტერესო თემას, ერთ ძალიან მსხვილ კომპანიასთან ჩვენი ურთიერთობის როდესაც ჩვენ დავიკონტაქტე და ვთხოვეთ შეხვედრა და დაინიშნა შეხვედრა ბუნებრივია და ნუ გითხრას რომ მოდი ნახევარი საათი შეხვედრის დრო. ჩვენ როცა მივედით, გარდაგვიწყეს საუბარი, აი რაღაცაში დაგვეხმარეთ, ჩვენ უთხარით რომ გაინტერესებთ თუ არა პროფესიული განათლების მიმართულება. როგორ ვითარდება ქვეყანაში, გაინტერესებთ თუ არა, როგორ შეიძლება ხვალ თქვენი კომპანია შეივსოს ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები, თქვენ გინახეთ თუ არა პროგრამების სტანდარტები, სილაბუსები, ოდესმე დაინტერესებული ხართ თუ არა ამ ყველაფრით.
შეხვედრა გაგრძელდა 2 საათის განმავლობაში. ჩვენ გავიარეთ დეტალურად ყველაფერი ამ კომპანიამ სერიოზული ინვესტირება ჩადო შემდგომ ჩვენი კოლეჯი განვითარებისთვის. ანუ რა ხდებოდა? ინტერესი იმდენად დაბალი იყო, თუ კი კომპანიასთან არ მიდიხარ, თუ კი არ ეუბნები და არ სთავაზობ, რომ ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა და მდგრადი იქნება ეს პროექტი, ბუნებრივია ვერცერთ კომპანია თავისით ვერ მიიღებს ინფორმაციას, თუ რა ხდება პროფესიული განათლების სისტემაში. იყო ძალიან რთული, იმიტომ რომ წარმოგიდგენია, თქვენ სახელმწიფოდან იყო აბსოლუტური იგნორი და იყო ძალიან არ იყო შეკრული, თითქოს ახლა უფრო იკვლის სახელმწიფო. ახლა მუშაობს სახელმწიფოც, ბიზნესის ექსპერტები თუნდობები ერთობლივად მუშაობენ. იციან რომ დაახლოებით 4-5 თვეა ჩვენს ეთერში, აი სისტემატიური ხასიათი მივეცით ამ მე ამიტომ ვაბობთ ჩვენ გამორჩეულად ვთქვი, რომ ეს არის. მეტონაც დავინტერესდი, იცით მართალი გითხრათ, აი თვალსა და ხელშუა ხა კონცეფციებიდან დაწყებული, მე არ მინდა ხაზი გადავუსვა იმას, რაც იყო წინა წლებში, რა თქმა უნდა, ხა 2005 წლიდან იყო ნამდვილად ეს კონცეფციის დონეზე, ნენელა იკრებდა ფეხს. Ну, რა თქმა უნდა, ხა საბჭოთა პერიოდში იყო და საკმაოდ მძლავრი იყო ეს სფერო ჩვენ გვახსოვს. შემდეგ ჩავარდა იყო სერიოზული. ჩავარდა, ვიცით, აი მამის შემდეგ იწყებოდა ეს ყველაფერი და მართლაც მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვის თავის დროზე მიიღო ამ ყველაფერში მონაწილეობა, მაგრამ აი ბოლო პერიოდამდე თითქოს არ ჩანდა შედეგი. ეხლა ესეც ხო არის, არა? ბოლო წლებია 2-3 წელი თითქოს უფრო ჩანს ეს შედეგი და რა თავარი ეს ყველაფერი უნდა იყოს დასაქმებაზე ორიენტირებული და ამიტომ მე მინდა გთხოვოთ ბატონო, მათ დაახლოებით მაინც რამდენი სტუდენტია თქვენი დასაქმებული, ხა ციფრები თუ არ გახსოვთ კომპანიები მაგრია. ჩვენ გეტყვით ზუსტად ამას, ამის ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში. თუნდაც ბოლო 2 წლის განმავლობაში სადაც დასაქმება განსაკუთრებით სამშენებლო მიმართულებაში, მე მინდა თქვა რომ საკმაოდ მაღალი ეს არის, დაახლოებით 60-70%-ამდე ეს არის ციფრი, რომელიც ქვევით არ ჩამოდის. სამშენებლო მიმართულებაზე მინდა განსაკუთრებით გამოვხსნათ. ყველა სამშენებლო მიმართულებაზე უფრო მეტსაც გეტყვით. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვცდილობთ, მაქსიმალურად ვცდილობთ, რათა მეტი სტუდენტი მოვიწვიოთ, მაქსიმალურად მეტი მაღალი დონის სპეციალისტი გავაჟოთ, ჩვენ მიწოდებას ვერ ვახერხებთ იმ რაოდენობის, რამდენიც კომპანიებს ჭირდებათ ხოლმე რა. ძალიან ხშირად არა, მე ვამბობ, რომ არის ნონსენსი, როდესაც ქვეყანაში არის რაღაც გარკვეული და ამბობენ ადამიანები, ამბობენ, რომ ისინი არიან უმუშევრები, ამ დროს კომპანიებს ჭირდებათ სპეციალისტები. თუმცა მე მინდა მოუწოდოთ თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ ერთხელ, რომ მათ შეუძლიათ დაინტერესდნენ თებერვლიდან დარეგისტრირებიან. ამაზე გადაემზადონ დასაქმდნენ და კომპანიებში მოთხოვნილება არის ამ სპეციალობებზე, უბრალოდ ყველა პირობა არსებობს. აი ტოპოგრაფიას რაც შეეხება. დიახ. დიახ, ამაზე რა შეიძლება. ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, თქვენ მოგეხსენებათ, ამ სეგმენტში არის ესევე ჩავარდნა იყო, მინდა თქვა, რომ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მაღალი დონის სპეციალისტები, სამწუხაროდ ასაკობრივი უკვე ასაკობრივად საკმაოდ ხანდაზმულები არიან. ახალგაზრდები კიდევ არ მოდიან. აი ამ ხანდაზმულ ადამიანებს ჩვენ ვიყენებთ ყველას. თუ იყენებთ ეს არის. მე მინდა თქვა, რომ ჩვენთან მაქსიმალურად მე მადლობა მინდა კოლეჯ სპექტრის ყველა ემასაკოვან ადამიანს, რომელიც ჩვენთან მუშაობს დღეს, არიან ჩვენი სპეციალისტები. ან კონსულტაციების საკითხი. არა, არა, ისინი კითხულობენ ლექციებს, ისინი კითხულობენ ლექციებს, მათ გაზარდეს ძალიან მეორე ახალგაზრდა, შეფათაშორეს ახლა ჩვენ ამ სეგმენტში ახალგაზრდები ავიყვანეთ, ანუ კასტინგის მეშვეობით და შესაბამისად ამ ადამიანების გაზრდილი არიან და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ყავს, მე ბედნიერი ვარ იმით, რომ მე მაქვს ამ ადამიანებთან ურთიერთობა, ისინი არიან საუცხოო სპეციალისტები თავისი დარგის და მინდა ვთქვა, რომ დროს არ ჩამორჩებიან. ისინი კარგად ფლობენ კომპიუტერულ სისტემებს, თანამედროვე სისტემებს, ძალიან ხშირად მუშაობენ საკუთარ თავზე დღესო იმ მოთხოვნებს, რაც არის ევროპაში არ ჩამორჩენ და ინტელექტი მათი ბუნებრივია ძალიან მაღალი და ძალიან დიდი მოსტილება აქვთ მათ. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ის იყო პერიოდი, როდესაც არავინ არ სწავლობდა მიმართულებას, აბსოლუტურად არავინ და ნამდვილად იყო საჭირო. არა, რა თქმა უნდა, საჭირო ყოველდღურად, იმიტომ რომ მშენებლობა, იგივე საგზაო მიმართულებები, იგივე ნებისმიერი ტიპის დაგეგმარება წარმოუდგენელია ბუნებრივია, სხვანაირად თუ ამ დარგში სპეციალისტები არ გაიზრდება, ამიტომ შესაძლებელი ყავს. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. სამწუხაროდ გაიცისა, გაიცისა სამწუხაროდ. კი ბატონო, გასაგებია, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიოსმენელს ჩვენ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92. სასწავლებელი ორპირი ხმალია. ვნების მოტანად შეუძლიან და სიკეთისაც. ეგ იმაზეა დამოკიდებული, თუ როგორ არის მოწყობილი და აგებული პროგრამა სწავლებისა. Илья Чавчавадзе. Вам тоже.
ესევე მინდა გალბატონო ძალიან საინტერესო თემაზე გავუმახვილო ყურადღება, რომ განსაკუთრებით დღეს მშობლების აქტივობა როგორი არის, როგორ მნიშვნელოვანია მშობლების აქტივობა, როდესაც საუბარია პროფესიული განათლების სისტემაზე. ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს სხვადასხვა ტიპის პრეზენტაციები, შეხვედრები, როგორც სკოლებში, ესევე სხვადასხვა გამგეობების დონეზე. ჩვენ ხვდებით ხოლმე სოციალური მიმართულებით ძალიან ბევრ ადამიანს და გვაქვს მათთან ძალიან საინტერესო დებატები კონკრეტული მიმართულებებით. მინდა ვთქვა, რომ თუ კი ადრე მშობლების მოთხოვნა იყო, რომ მისი შვილი აუცილებლად აკადემიური განათლების სისტემით უნდა წასულიყო, დღეს ეს მიდგომები ეტაპობრივად იცვლება, იმიტომ რომ დღეს მშობლებმა დაინახეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. მათ შეუძლიათ თავის მისა და მის შვილს თუ გააჩნია გარკვეული ტიპის უნარები რომელიღაც მიმართულებაში, შეუძლია ყოველგვარი პრობლემის გარეშე დაეუფლოს ამ პროფესიას, მას კონდეს ძალიან ადრეულ ასაკში ძალიან კარგი ანაზღაურება, მუშაობდეს და იყოს დასაქმებული, კონდეს ძალიან კარგი კარიერა და უფრო მეტიც ისინი არჩენენ ოჯახებს. ამში ჩვენ ესეთი მაგალითები მინდა თქვა, რომ ძალიან ხშირი გვაქვს ხოლმე. და ამიტომ, როდესაც ამ მშობლები ხედავენ და მშობლებისგან ეს აქტივობა მოდის, მე ვთვლი, რომ პროფესიული განათლების სისტემაში კიდევ უფრო მზარდი ინტერესი იქნება სამომავლოდ. გარდა ამისა, მათ შეუძლიათ აკადემიური განათლების მიღება. და ბიჭუნაც ეს ახალ ცვლილება მოხდა, რომ ატესტატის კი შესაძლებელია, ანუ იცვლება ეს მიმართულება, რომ ყოველ შემთხვევაში ადამიანს თუ კი ენდომება, რომ ან მიიღოს შემდგომ აკადემიური განათლების სისტემაში, ამას არანაირი პრობლემა არ აქვს, ნებისმიერ დროს შეუძლია მიიღოს. მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვნო და ვუთხრა მსმენელს. ჩვენ დმანისში ეხლა გაკეთდა 27 კილომეტრიანი სარწყავი არხი. 27 კილომეტრიანი სარწყავი არხი ბოლო, მე მგონი 30 თუ 40 წელს განმავლობაში დმანის იყო სარწყავი არხების გარეშე დარჩენილი. მთელი ეს სამუშაო შეესრულა პოლიეთილენის პირაპირ შედუღების სამუშაოები, რომელთაც დამზადდა და ეს გააკეთა ევროკავშირის სტანდარტების დონეზე, ეს გააკეთა ევრომასტერში გადამზადებულმა ჩვენმა სტუდენტებმა 19-20 წლის ბიჭებმა და მინდა გითხრათ, რომ თითოეული მათგანის ანაზღაურება მონიტორინგი ხო ხდება ხოლმე? სული მონიტორინგი ხდება, ინსპექტირება ხდება. ამ ბავშვებს გარდა იმისა, რომ ჰქონდათ საკმაოდ მაღალი ანაზღაურება, ჰქონდათ დაზღვევა, ჰქონდათ ბონუსები, ანუ პრემირების სახით, და ისინი კომპანია, ანუ კვებას და ცხოვრებას ღებულობდა კომპანია. როდესაც 19 წლის ასაკში ადამიანი ესე წარმატებას აღწევს თავისი შრომით, ამას აკეთებს და თან მას შეუძლია სამაყი თქოს 27 კილომეტრიანი მონაკვეთის არწყავი არხების თვითონ გააკეთა, მე ვფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე უფრო მეტი მინდა თქვა, დმანისში როცა ჩაასულები ვიყავით, იქ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდა, რომლებსაც აღმოჩნდა, რომ უნდათ იგივე პროფესიის შესწავლა, უბრალოდ არ ქონდათ ამის ინფორმაცია. ჩვენ ახლა ვაწვდით ამ ინფორმაციას, შეუძლია ჩამოვიდნენ, მიიღონ განათლება და შესაძლებელია და ასე ექნებათ საერთო საცხოვრებელი. საერთო საცხოვრებელი ძალიან დიდი შეღავათი იქნება, ბატონო. და ძალიან დიდი შეღავათია თითოეული მათგანი. ეს თქვენ ხართ ამ ყოველთვის სულის ჩამდგმელი, მაგრამ თქვენი ენთუზიაზმი არ ნამდვილად. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს გავაკეთო. და თქვენი კოლექტივი. რა თქმა უნდა, გუნდის გარეშე წარმოუდგენელია რაიმე გააკეთო. ჩვენ ახლა დავიწყეთ კოლეჯის სრული გადაიარაღება, ჩვენ შემოვიტანეთ ახალი 250 თანამედროვე სისტემების კომპიუტერი, ჩვენ გვინდა გარდა ამისა ბიბლიოთეკის განახლება, გაფართოება დავიწყეთ, ანუ რა მინდა ყოველივე ამით თქვა, გარემო პროფესიული განათლების სისტემაში არანაკლებია ვიდრე აკადემიური განათლების სისტემებში. როგორც გარემო, ესევე შინაარსი, ესევე ინტელექტუალური რესურსები ადამიანებს, ესევე ყველა ის პირობები, რომელიც საჭირო ადამიანი მოვიდეს და ძალიან კომფორტულ და შინაარსობრივ გარემოში მიიღოს ის განათლება, რომელიც საჭიროა მისი სამომავლო კარიერის დაგეგმისას. მეტად კონტაქტი კონდეს ისეთ ესე უშუალო კომპანიებთან, რომელიც ჩამოყალიბდა. აი, ცოტა მიწის კომუნიკაციები რო ახსენეთ თქვენ ხომ? აი, ხო, ჩვენ ვიცით, ეს ისე მინდა კითხოთ უბრალოდ, რა ვიცით ება თბილისში, ну, ხშირად საუბრობენ ამაზე და ალბათ რაღაცა სარემონტო სამუშაოებიც უნდა ჩატარდეს, რა ვიცი, ხა. გეტყვით, რომ რას ვაკეთებ ბევრი ახალი მშენებლობები ემატება და ფაქტობრივად კატასტროფული ვითარებაა ხოლმე, თუნდაც ერთ სახლში რამდენჯერ მეხდება ეს ავარიული შემთხვევები, შემდეგ იმ ჭების გაწმენდის. მე მინდა თქვენ ერთ-ერთი საშუალებით მადლობა გადავხადო ქალაქის მერს ბატონ დავით ნარმანიას, იმიტომ რომ ბატონ დავით ძალიან დაინტერესებულია ჩვენი ბოლოდროინდელი ამ ახალი ტექნოლოგიების შემოტანით საქართველოში, რომელიც უშუალოდ გაწმენდას ახალი, ანუ დამზადებას, შეცვლას, ახალ გაკეთებას. საბჭოთა პერიოდს მე არ შეცვლილა და კიდე მანამდეც ალბათ ბოლო შეიძლება ითქვას, რომ 70-იანი წლების შემდგომ სული რეაბილიტაცია თბილისის, ასე ვთქვათ, მიწისქვეშა კომუნიკაციებს არ ჩატარდება. შეიძლება კატასტროფული აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში
შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა კომპანია გეოტურანთან ერთად ევრომასტერის ფარგლებში, რომ შემოგვეტანა თანამედროვე ტექნოლოგიები, ეს არის მიმართული ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ გავაუმჯობესოთ და შევთავაზოთ ახალი ტექნოლოგიები, როგორც სპეციალისტების სახით, ესევე ბუნებრივი ტექნოლოგიების თვალსაზრისით. აი რა ტექნოლოგია საინტერესოა, ეს თქვათ რაღაცნაირად კარდიოგრამა, თქვათ. კარდიოგრამა მე აგესენ როგორ არის რობოტები, თუ კი ძალიან ხშირა ჩვენ ნახულობთ გადათხრილ ქუჩებს, ხო? იმის გამო რომ ნახონ სად არის დაზიანება. ჩვენი ტექნოლოგია იძლევა აბსოლუტურად სხვა საშუალებას. აღარ გადათხარონ და აღარ. არანერი გადათხარ. აღარ არის ხოლმე საშუალებები თავიდან ისე. ტექნოლოგია მონტაჟდება და ცდომილების 2 მმ-ის ცდომილებითაც კი უფრო ნაკლებით გაძლევს ზუსტად რა ადგილზე არის დაზიანება, როგორც საკანალიზაციო სისტემებში, ესევე ანუ წყლის სასმელი წყლის ტექნიკური და ესე ვთქვათ სასმელი წყლის მიმართულები და გარდა ამისა ბუნებრივია მიწისქვეშა კომუნიკაციებში არის უამრავი სხვა რაღაცა, როცა გადათხრა ხდება ხოლმე იქ არის სხვადასხვა კომპანიების გაყვანილობები, ეს არის ელექტროსისტემები, ეს არის ინტერნეტ ტექნოლოგიები და ესე იგი ძალიან ხშირად ფუჭდება ყველაფერი ამ ტექნოლოგიების შემთხვევაში. გამერწმუნეთ, აბსოლუტურად ყველაფერი გაქვს კომპიუტერის საშუალებით. კოლეგებს თუ აქვს ეს საშუალება? სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის არა აქვს, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ კომპანია ჯეუტურანის პრობლემა, ვინც არის მე ბატონ პაატას მადლობა მე თქვენ მოწვეული ყავდათ ბატონი პაატა. ჩვენ თანამშრომლობთ აქტიურად და მინდა ვთქვა, რომ პაატა რუსაძის არა აქვს იდეა, რომ მხოლოდ დავშათ განვითარდეს ერთი კონკრეტული კოლეჯი. ჩვენ დავიწყეთ საპილოტე მიმართულება, განვავითარეთ ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ გეგმავთ, რომ სხვა კოლეჯები, რომლებსაც ანალოგიური მიმართულება გააჩნიათ, შესაბამისად დაინერგოს ეს ტექნოლოგიები, იმიტომ რომ თუ თბილისი ჭირდება, ჭირდება ქუთაისი, ჭირდება ბათუმს, ზუგდიდს და ყველა დიდი მუნიციპალიტეტს, რომელი არის საქართველოს. და გარდა ამისა ეს ტექნოლოგიები რა ის საშუალებას იძლევა, როცა რომელიმე კომპანია ასრულებს რაღაც გარკვეული ტიპის დავალებას, დავუშვათ შეიცვალა ერთი კვარტალის მიწისქვეშა კომუნიკაცია სრულად გამოიცვალა. ამ კომპანიას გააჩნია, ჩვენ გაგვაჩნია დღეს კოლეჯში ტექნოლოგიები, რომელიც შეგვიძლია გავაკეთოთ სრული ინსპექტირება, ისე რომ არ ჩავიდეთ მიწის ქვემოთ. ანუ გვაძლევს სრული ინსპექტირების საშუალება, სადაც დღემდე არ იყო პრინციპში ქვეყანაში, რაც არ იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ქვეყანას ესე ვთქვათ გონებოდა ინსპექტირების საშუალება. და ჩვენ შეგვემოწმინდა რამდენად ხარისხენად გაკეთდა ესე თუ საქმე და მით უმეტეს ვგენ იცით, რომ მიწისქვეშა კომუნიკაციები არის ძალიან ძვირი სიამოვნება და მარტო ბათუმის მიწისქვეშა კომუნიკაციების შეცვლა 100 მილიონ ევროზე მეტი დაჯდა, რომელიც გერმანელებმა, ვიცით, გერმანიამ დააფინანსა. ესე რომ ყველაფერ ამას ჭირდება ძალიან დიდი შრომა, ამას ჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა და ბუნებრივი სწავლა არის ორი წელი, ხო? რამდენი წელი? გააჩნია პროგრამას. პროგრამას გააჩნია 9-თვიანი, 8-თვიანი შეიძლება უფრო მეტიც, მაგრამ ჩვენ ამ სეგმენტში ვაკეთებთ ხუთ მიმართულებაზე სწავლების აქცენტირებას. ეს არის, ესე ვთქვათ, ელექტროშედუღება, ეს არის ელექტროსისტემები, ეს არის რადიოციფრული ტექნოლოგიები, ეს არის სანტექნიკოსები, ეს არის ვენტილაცია და გაზიფიცირების სისტემები. ანუ საუბარი არის, რომ ეს ლაბორატორია მოხმარდება ხუთი მიმართულების სპეციალობებს. ანუ ეს არ არის გათვლილი ერთ კონკრეტულ სპეციალობაზე. საუბარია ხუთ სპეციალობაზე, ხუთი სპეციალობის სტუდენტები და პედაგოგები, შესაბამისად დაინტერესებული პირები ამ ლაბორატორიაში, რომელიც ჩვენთან უკვე დაენერგიული გახლავთ, ამას გამოიყენებს. ჩვენ სწავლებას ამ კონკრეტულ სეგმენტში დავიწყებთ უკვე თებერვლის თვიდან. გასაგებია. ახლა აი თქვათ, ჩვენ შეგვიძლია კიდევ გარდა ამისა ვისაუბროთ ზოგადად აი იმ ინვესტიციის შესახებ, რო დაწვილებით, რაც თქვენ უბრალოდ რაც თქვენ ახსენეთ, ეს როგორ მოხდა? მე გეტყვით, რომ ბოლო წელიწად ნახმე რამოდენიმე ინვესტიციაზე მინდა გავაკეთო თქვენი ყურადღება შევაჩერო. ეს გახლავთ GIZ-ი, რომელიც არის გერმანიის ტექნიკური დახმარების ფონდი, თქვენ იცით, რომ გერმანელი, მე ზოგადად მინდა გადავაკეთო საქართველოს საელჩოს გერმანიაში და ზოგადად გერმანელ ხალხს, იმიტომ რომ რაც გერმანიის გერმანიამ გააკეთა ქვეყნის პროფესიული განათლების განვითარებისთვის, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს მასშტაბში. ესევე მინდა USAID-ს, რომელიც არის ესევე თქვენ იცით, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის თანადგომა პროფესიული განათლების განვითარებისთვის არის ესევე უნიშნელოვანი. ეხლა მიმდინარეობს მილენიუმის პროგრამა, რომელიც ესევე ამერიკული პროგრამა გახლავდა, სადაც საკმაოდ დიდი, სოლიდური მილიონობით დოლარი დაიხარჯება პროფესიული განათლების განვითარებისთვის, ახალი სტანდარტების შექმნისათვის, პედაგოგების გადამზადებისთვის, თანამედროვე ლიტერატურის დაბეჭდვისთვის და ასე შემდგომ. და ანუ ეს არის გრძელვადიანი პერსპექტივა, მდგრადობაზე გათვლილი. ჩვენ ვაკეთებთ
ვთვლით ბენეფიციარებზე, ოღონდ ეს უნდა იყოს ბგრადი, რათა წლების შემდგომ ამ პროგრამამ იმუშაოს და ადამიანებს ჰქონდეთ დასაქმების საშუალება. გარდა ამისა, ჩვენ ჰქონდა კნაუფი, აიდელბერგი, კაპაროლი და მინდა ამ კომპანიებს, რომლებიც არიან ძალიან ცივილურად მოაზროვნე კომპანიები, რომლებიც არამხოლოდ გეხმარებიან სტაჟირებაში, არამედ ინვესტირებას დებენ, რათა განვითარდეს კონკრეტულ მიმართულებებში კოლეჯები და ზოგადად პროფესიული განათლების სისტემა. ჩვენ გვაქვს საოცრად კარგი ურთიერთობა კომპანია ელიტა ბურსთან, რომელიც სამშენებლო კომპანია გახლავთ, ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ქვეყნის მასშტაბით, კომპანია ანაგი, რომელიც ანალოგიურად ერთ-ერთი უმსხვილესი სამშენებლო კომპანია გახლავთ, რუსთავ მეტალი, თბილისის წყლები და უმრავლესობა ძალიან ბევრი ასერტ კომპანიაზე მეთან გვაქვს ურთიერთობა. ეს არის კომპანიები, რომლებიც ძალიან წარმატებული არიან თავის სეგმენტში და მე მინდა ვთქვა, რომ დღეს კომპანიების დაინტერესება ინვესტიციის თვალსაზრისით, კოლეჯებთან ურთიერთობის თვალსაზრისით არის ძალიან იმატებს ინტერესი, ანუ ინტერესის კლება აღარ არის, მატება არის, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც კომპანია შემოაქვს ტექნოლოგია, თუ ჩვენ ჩამორჩებით ბუნებრივი ამ ტექნოლოგიებს, ჩვენთან მომზადებული სტუდენტი ბუნებრივად აღარ შეძლებს ამა თუ იმ კომპანიაში რაღაც გარკვეულ ცდილს. სიახლე განახლება მუდმივი ინოვაციები არის ამ კომპანიებში, ამიტომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ კომპანიებთან ურთიერთობაზე, ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავეცოთ იმ ტექნოლოგიებს, რომელიც ვითარდება მსოფლიოში. ამერიკელებთან გვაქვს კიდევ ერთი მოლაპარაკება. თუ ეს პროექტი ბოლომდე გავიდეთ, მე ვთვლი, რომ რაღაც გარკვეულ ცდილს ჩემი ვალდებულებები პროფესიული განათლების სისტემაში რაღაც გარკვეულ ცდილს მოვიხადე, იმიტომ რომ ჩვენ მოლაპარაკება გვაქვს დუპეიჯთან, ამერიკის კოლეჯთან, ეს გახლავთ კოლეჯი, რომლის ბიუჯეტი გახლავთ 1.1 მილიარდი, ეს არის 30,000 სტუდენტის ეს დაწესებულება ჩიკაგოში. ჩვენ უკვე ორჯერ შევხვდით ჩიკაგოს დუპეიჯის პრეზიდენტს და მათ გააკეთეს განცხადება, რომ ისინი მზად არიან სოციალური ინვესტირება ჩადონ რამოდენიმე მილიონიანი კოლეჯის ბაზაზე. ამას ჩართული ამერიკის საელჩო საქართველოში, კულტურის ატაშე იმყოფებოდა ჩვენთან და უკვე დეტალურად გაიარა ყველა საკითხები, რომელთანაც მინდა ჩვენ ამერიკელებთან თანამშრომლობა, და ვფიქრობთ, რომ ჩვენი წარმომადგენელი უკვე ამერიკაში, რომელიც ჩიკაგოში ამერიკის მოქალაქე ხო ქართველია, მაკადოლიძე მუშაობს ამ მიმართულებით და უფლისწყალობით ესაკითხი თუ ბოლომდე მივიყვანეთ, დიდი მადლობა იქნება ძალიან პირიქით. ბატონო მათე, ჩვენ გთხოვენ ახლა, როგორც ვანიშნა ჩვენმა რეჟისორმა, იქნებ ტელეფონის ნომერი გამოვაცხადოთ კოლეჯის. ჩვენი მისამართიერი ჭიჭინაძე, საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრი. ბატონო, საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრი, ჭიჭინაძის ნომერი 10-245, ეს არის აფრიკის დასახლებაში, 245-63-63. 245-63-63. შეუძლია ნებისმიერ დროს ჩვენ 10 საათიდან 6 საათამდე ჩვენი მენეჯერები მუშაობენ, 1 თებერვლიდან ნებისმიერ სურვილს შეუძლია მოვიდეს, გაიაროს რეგისტრაციაზე. აი ამ რეგისტრაციაზე უნდა მეკითხა. ეს არის მაქსიმალურად მარტივი საკითხი, ანუ როდესაც მოდიან ისინი მხოლოდ პირადობის მიხედვით. აი რა მოეთხოვებათ, რა ცოდნა მოეთხოვებათ, თქვა მათ თუნდაც. თუ ეხლა დავუშვათ ადამიანებს. აი თქვენი დაკვირვებით ამ ტესტირებაზე. თუ ადამიანი ხებაზე შედის ამ სამშენებლო ტექნოლოგიურ მიმართულებას, რამდენია უფასო, რამდენი პროგრამა? პრაქტიკულად ყველა, მე რა ჩამოთვალე, ყველა არის უფასო, ყველა საფინანსებს სახელმწიფო აქვს, ყველა მიმართულებას აფინანსებს სახელმწიფო, ესე რომ მათთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სოციალურად ეს პრობლემა არის მოგვარებული, ასაკი შეზღუდული და განზღუდული არ არის. ჩვენ შემოღებული როგორც მეცხრე კლასიდან, ესევე ასაკობრივი ზედაზღვარი, თუ ადამიანს სურვილი აქვს, რომ შეიცვალოს პროფესია და შესაბამისად ჩემო, რა თქმა უნდა, ჩვენთან სწავლობენ ეს ადამიანები და მინდა ვთქვა, რომ მე ჩვენს მინდა ვუთხრა, რომ ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი სწავლობს და ძალიან საოცარი ინტერესი და წელს მოხდა ეგეთი საოცარი შემთხვევა, როდესაც ჩვენ მქონდა საგაზაფხულო მიღება, ჩვენთან მოვიდა დაახლოებით 70 წლის ადამიანი, რომელსაც უნდოდა ჩაებარებინა ვენტილაცია, კონდიცირების სისტემები. სამწუხაროდ ვერ გაერა ტესტირება და ისე წუხდა ამ ამბავზე, რომ შემდეგ ჩვენ შევთავაზოთ, რომ ჩვენ მზადდა ვართ, რომ დავუშვათ ერთვიანი კურსი გავატაროთ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, იმიტომ რომ ამასაკში აუღებდა ალღოს, რადგან ალღოს რაღაც გამოსტილება ქონდა. გამოსტილება ქონდა ძალიან კარგი, უბრალოდ ლუნარების თემაში არ იყო გამოსტილი. აი ამას გულისხმობს სწორედ ხო, ეს პრობლემა იყო, თორემ ძალიან დიდი სურვილი ქონდა, რომ ჩავაჩაებარებინა. ჩვენ შემდეგ მივიდეთ
იცით მას საშუალება რომ ისე პირველი თებერვლიდან იწყება პირველი თებერვლიდან შევლენ ეპისკოპოსს მობრძანდეს და ასევე მინდა რომ არ ეს არის უმნიშვნელოვანეს ჩემთვის პირადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტების და აბიტურიენტების ყურაც აღებენ მათი მშობლების ყურაც აღებოთ მინდა ვთქვა თქვენი სტუდენტები ხო ყავდა ერთხელ კი თქვენ ყავდა ჩვენი სტუდენტები ეხლა უკვე 12 სტუდენტი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და მინდა ყველას უთხრა ჩვენ გვაქვს ყველანაირი პირობა იმისათვის რომ მობძანდეთ ჩვენთან მიიღოთ ჯერ გააკეთოთ პროფესიული პროფორიენტაცია შესაბამისად თქვენი პროფესია ერთო და ჩვენ შეგიქმნით აბსოლუტურად ყველა პირობას იმისთვის რომ მიიღოთ ძალიან კარგი განათლება და შემდგომ უფრო მეტსაც მეუბნები ჩვენ დავეხმარებით მათ დასაქმებაში იმიტომ რომ ჩვენი კომპანიები ამაზე ხებულობენ ვალდებულებს არიხებენ პირიქით საოცარი დამოკიდებულება და მადლობა თითოეულ მაგას და კიდევ ერთი რამ მინდა მათე კითხოთ თქვენ ახსენეთ ამერიკის შეერთებულ შტატების სხვა ქვეყნები იქ ახალ კომპანიებთან ურთიერთობა ხო არ არის თქვათ საშუალება რომ თქვენი სტუდენტები შემდგომ რაღაცა პრაქტიკა იქაც გაიარონ ჯერ ხო არ არის ეს პერსპექტივა ჩვენ ამაზე გვაქვს მოლაპარაკებები ამერიკელებთან ამერიკელებთან პირდაპირ მოლაპარაკება ამაზე გვაქვს ამ თვითონ გამოვიდნენ ამ ესე ვთქვათ სურვილით რომ ისინი მიიღებენ ზადარია რაც შედგება საბოლოო მოლაპარაკება ჩვენ სტუდენტებს ბუნებრივად ერთადერთი თემა რომ ენობრივი ბარიერი რაღაცნაირად უნდა გადავჭრათ და რაღაც მაგრამ რაღაც დონეზე თქვენვე თქვენვე რადგან ამდენამე ითავეთ რა თქმა უნდა უბრალოდ ისინი ძალიან კარგად იციან ტექნიკური ტერმინოლოგია საკმაოდ რთულია ძალიან რთულია თუმცა ძალიან კარგად იციან დაუჭა დუპეიჩი ამერიკელებმა რომ ჩიკაგოს კოლეჯში რომ ჩვენ მათი სტუდენტები ჩვენთან როცა ჩამოვიდნენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია ჩვენი სტუდენტების ჩასვლა და იქ აური ანუ მიღება იმ გამოცდილების მიღება და იმ სტუდენტის და ტექნოლოგიების ნახვა რომელიც მათ გააჩნიათ ესე რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ ძალიან გვინდა არა მარტო ამერიკელებთან არამედ გერმანელებთან ხდეთ ყველა სტუდენტი. სიამოვნებით, სიამოვნებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენ მსმენელებს ასევე, რადიო მსმენელებს და შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი გახდათ საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრის დირექტორი ბატონი მათე ტაკიძე. წარმატება ვუსურვოთ თებერვლიდან თქვენს მსურველებს, ვინც იმათ ვინც გაივლის რეგისტრაციას. მე ჟურნალისტი ნინო დავწკიშვილი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ. ისევ განათლების საკითხებზე.